რო საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცლოთ. ბოლოს ავაჭრო სესია ამერიკული ინდექსებისათვის საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა, რადგანაც საშუალოდ გვქონდა 1%-იანი ზრდა, თუმცა იგივეს ვერ ვიტყვით დღევანდელ სავაჭრო სესიაზე, რომელიც საწუხაროდ აღმასრულსაკენ არის მიმართული. როგორც ხედავთ, ამ წუთებისათვის ამერიკის 500 მსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.32%-ით არის შემცირებული. Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის შემთხვევაში კორექციის მაჩვენებელი 0.36%-ით შეადგენს, ხოლო ნასდაკის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება 0.21%-ით შემცირდა. ამერიკიდან ევროპასა და აზიაში ვინაცვლებთ, სადაც გვაქვს აგრეთვე ანალოგიური ვითარება, საერთო ჯამში ყველავთ დაღმასვლას ყველა ძირითად ინდექსთან მიმართებით. S&P 500 ინდექსის ღირებულება მაგალითად 1.32%-ით არის შემცირებული. შანხაის შემთხვევაში ვარდნა შეადგინა 0.29%-ს, ხოლო ნიკეის ინდექსის შემთხვევაში კორექციამ შეადგინა 0.51%. აქვე კრიპტო ინდუსტრიაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც ასევე კორექციის ფაზაში არის გადასული და დღის განმავლობაში ვარდნამ შეადგინა თითქმის 5%-ი ინდუსტრიის საერთო შეფასება კი ამჟამად 2.4 ტრილიონ დოლარს შეადგენს. ბიტკოინის ფასი $46,500-ამდეა შემცირებული, ეთერეუმი კი საშუალოდ $3,400 ფარგლებში ვაჭრება. საშუალოდ კლება, როგორც ხედავთ, ერთკვირიან პერიოდში 6-დან 10% ფარგლებში გვაქვს. ამ ყველაფრის ფონზე კი ბიტკოინის კაპიტალიზაცია შეადგენს $1.312 ტრილიონს, ეთერეუმის კი $4.15 მილიარდ დოლარს. აქვე უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, სანაფთობო ინდუსტრიაზეც, სადაც შედარებით უკეთესი ვითარება, რა თქმა უნდა, ნავთობის მომაჭრეთათვის, რადგანაც გაზრდილი არის ფასები საშუალოდ 4%-ით და როგორც ხედავთ, ბრენტის ღირებულება აღწევს უკვე ლამის $83 WTI-ს ფასი კი $78.5 ფარგლებში მერყეობს. რუსული ნავთობი არის ყველაზე მკვეთრად გაძვირებული, თითქმის 7.5%-ით და როგორც ხედავთ, ურალის ღირებულება შეადგენს $72.5-დან ერთლიან პერიოდში თითქმის 26.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ასევე მატებო გვქონდა. ბუნებრივად ერთანაც იგი 8%-ით არის გაზრებული ერთ კვირაში, როგორც ხედავთ, მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირის მასშტაბით 36 ევროსაც კი აღწევს, რაც ერთლიან პერიოდში თითქმის 21%-ით მომატებული მაჩვენებელია და აქვე ანალიტიკოსები იმასაც არ გამორიცხავენ, რომ მომდენო 1 წლის განმავლობაში ბუნებრივად ერთის ფასი დასავლეთის მასშტაბით მინიმუმ 70%-ით კიდევ შეიძლება გაიზარდოსო. ეს რა თქმა უნდა საკმაოდ ექსტრემალური მოლოდინია, თუმცა ვნახოთ შესაძლოა მას გამართლება მართლაც ეციოს. აქვე ოქროსა და ვერცხლის უნდა ვისაუბროთ, რომლებიც კორექციის ფაზაში გადავიდნენ. კლება გვაქვს ძალიან მკვეთრი. დღის განმავლობაში 1%-ი დაეცა ოქროს ფასი. იგი ჩამოცდა უკვე $2,060-იან ნიშნულს და ღირებულება შეადგენს, როგორც ხედავთ, $2,299-ს. ეს ერთ კვირაში თითქმის 3.5%-ით, ხოლო ვერცხლის შემთხვევაში 8%-ზე მეტით შემცირებული მაჩვენებელია. თუმცა აქვე იმასაც გეტყვით, რომ ერთნაირ პერიოდში ოქროსა და ვერცხლს ორივე ძალიან კარგი შედეგები აქვთ, მატება საშუალოდ არის 18-დან 20%-ის ფარგლებში. და ბოლოს უკვე ჩვენს ეროვნულ ვალუტაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც მოგეხსენებათ. ფაქტობრივად იმ დღიდან, რაც პარლამენტში ეგრეწოდებული რუსული კანონი გამოჩნდა, გაუფასურებელია ეს უბრალოდ ვერცხლის გამონაკლისი არის დღევანდელი სავაჭრო სესია ყოფილა და როგორც ხედავთ, დოლართან მიმართებით გაცვლილმა კურსმა შეადგინა 2.86, უფრო მართლებით ვიქნებით, ვიტყვით, რომ ეს არის რეალურად 2.87. ევროს გაცვლითი კურსი 3-ია, რო კონკრეტულებით ვიქნებოდით ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ 3.1, ხოლო სტერლინგის გაცვლითი კურსი 3.6 შეადგენს. აი ესეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე.